Ასეთი ხმაური იყო დღეს დილიდან სოფელ საქობოში. Რამდენიმე დღის წინ მოკლული 29 წლის გიორგი ლეკიაშვილის ოჯახი მკვლელობის დაფარვის მოხლით დაკავებული ალიკა კვიჟინაძის გირაო სანაცვლოდ გათავისუფლებას აპროტესტებდნენ. Თუ კი ესე შეიძლება, რომ ადამიანი მოკლა, ის დამალო დაფარო, აი დაველოდები კიდევ ორ დღეს. Აუცილებლად იმის სახლკარსაც გადავწვა. 2000 ლარიანი გირაოთი გამოვა ლუკა. Თუ ესეთი რამე ხდება აი ამ ქვეყანაში, რისი მეტიც ქონდა ხალხს. Აი მე არ გავჩერდები. ჩემი მოთხოვნაა ის, რომ დაიჭირონ კვიჟინაძე, თქვან სიმართლე, რომ მე ვიცოდე ჩემი მიცვალებული სად დავიტირო, შულო სხვა გამოსავალი არ არის. Როცა დამალავდა ამ შემთხვევაში მიცვალებულს ვერაპოულობენ, რაღაც სასჯელი უსუბუქდება და მაგაში არის ეს ჩადებული. Აუცილებლად მაგას იმიტომ ალავს. Ჩვენ ვფიქრობთ, რომ სხვაგან არის, ალბათ ძალიან ნაწამები, რომ უფრო არ დაუმძიმდე სიტუაცია და მაგიტომ ამალავს. Სხვა ჩვენ სხვა აზრი არ აქვს. 29 წლის ახალგაზრდა თანასოფლელმა გოჩა ხუხაშულმა 14 იანვარს ღამეს თავისთან სხვა მეგობრებთან ერთად მიიპატიჟა. გარდაცვლილი ახალგაზრდის ოჯახის ვერსიით გიორგი ლეკიაშვილი მოკლეს და ერთ დღეს სანამ მდინარეში გადააგდებდნენ, სახლში მალავდნენ. საქმეში რამდენიმე პირი ფიგურირებს. 14-ში გავიდა ახალგაზრდა ბიჭი, აღარ დაბრუნდა. ეძებეთვე პოლიცია მიპოვნა. ჩვენ თუნდაც შევხვდით. ხო არ გინახნი არაო და დამნახავი არაო არო. დააკავეს. გავიდა მეორე დღეს არც გასულა. ვისი მანქანითაც აღიარა მკვლელმა რომ წაიღეს და ალაზანს შევაგდეთო. ისაც გაუშვეს, ვინც დაინახა და ერთი ღამე მიცვალებული სახლში ყავდათ. ისაც გაუშვეს, 2000 ლარი გირაოთ, მიცვალებული ვერ გვინახნია. არის ვერსია, რომ ალაზანში კი არ არის, სადმე ყავთ, დამალი რომ კვალი დაფარო. იმ შემთხვევაში, თუ მკვლელობაში ყველა მონაწილეს არ დააპატიმრებენ, დაზარალებულები გზის გადაკეტვას კვლავ აპირებენ.